პრეზენტაცია ექნება და მას უკვე შესაძლებლობა აქვს რომ გაგვიზიაროს თავისი ეკრანი და გისმენთ მარიამ. მოგესალმებით, ჩანს ჩემი ეკრანი, ისმის ჩემი ხმა? კი, თქვენი ეკრანი ჩანს. მოგესალმებით. ისმის კი, თქვენი ხმაც ისმის. არ მოგიძგეთ, ჩემი ერთ აგეგმა წდება ხოლმე, მაგრამ არ არის. წარმოგიდგენთ ჩემი ერთ აგეგმილ და განხორციელებულ კომპლექსურ დავალებას ტყის დიორამები Paint 3D. სანამ დავიწყებ, მეც მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენი საგნის ექსპერტს დიმიტრი პოპოვს მუშაობაში გაწეული დახმარებისთვის. წარმოვადგენ მერაბ კოსტავას სახელობის ქალაქთელავის მეოთხე საჯარო სკოლას. კომპლექსური დავალება განვახორციელე მეოთხე კლასში და საათების რაოდენობა არის 5. მიმართულება: ინფორმაციული საკომუნიკაციო ტექნოლოგიები. სამიზნე ცნება: გახლავთ მომხმარებლის გრაფიკული ინტერფეისი. წარმოგიდგენთ ცნებასთან დაკავშირებულ მკვიდრ წარმოდგენებს. კომპიუტერული ინტერფეისი არის პირობით ნიშანთა ერთობლიობა. კომპიუტერული ინტერფეისის საშუალებით ხორციელდება კომუნიკაცია მომხმარებელსა და კომპიუტერულ მოწყობილობას შორის. კომპიუტერულ ტექნოლოგიებში განსხვავებული ტიპის ინტერფეისები გვხვდება. ქვეცნება საკითხი: გახლავთ კომპიუტერული ინტერფეისის ძირითადი ელემენტები და მათი სათანადოდ გამოყენება. ეკრანზე ხედავთ საკვანძო კითხვებს, რომლებზეც საბოლოოდ მოსწავლეებმა პასუხი უნდა გასცენ ამ კომპლექსური დავალების შესრულების შემდეგ. რა პრინციპს ემყარება ამა თუ იმ სისტემის პირობითი ნიშნები? როგორ აადვილებს თქვენ მიერ არჩეული აიქონები კომპიუტერული მოწყობილობების გამოყენებას? აი ახლა უკვე მივედით კომპლექსური დავალების პირობამდე. მოსწავლეებმა უნდა შექმნან პროგრამა Paint 3D-ს გამოყენებით ტყის დიორამები. 3D library-დან მოძებნონ თვითონ ტყის დიორამა, დამატონ ხეები, ცხოველები, მცენარეები, მზეღრულები და სხვა შესაფერისი ობიექტები. სურვილის მიხედვით წაშალონ უკანა ფონი ან შეცვალონ სურათით. შეუძლიათ გამოიყენონ როგორც ფუნჯები, ასევე ფიგურები, 2D ან 3D ფიგურები, სტიკერებიც, 3D library და Paint 3D-ს სხვა შესაძლებლობებიც. რჩევები კომპლექსური დავალების შესრულებისთვის: ასეთი იყო ნახატი, უნდა შეენახათ ბუქში ან სკოლის კომპიუტერში და აი შენახვის ფორმატზე ამახულებით ყურადღებას. შესაძლებელი იყო ფოტოს სახით შეენახათ, 3D მოდელის სახით ან ვიდეოს სახითაც. საბოლოო ნამუშევარი კი უნდა გადმოეგზავნათ Teams-ში შესაბამ დავალებების შესაბამის ველში. შესრულებულ დავალებაში ნათლად უნდა ჩანდეს შესაბამისი პროგრამის ხატულის მოძიება კომპიუტერის სამუშაო მაგიდაზე და მისი გაშვება, გრაფიკულ რედაქტორის ინტერფეისის ძირითადი ნაწილების იდენტიფიცირება და მათი გამოყენება. როგორც ისეთ ჩვენ საგანში კომპლექსური დავალება ნაბიჯებით ხორციელდება და აი პირველ ნაბიჯს გაგაცნობთ, პირველ ნაბიჯის ფარგლებში შესრულებულ აქტივობას. რა თქმა უნდა, მასწავლებელი გააცნობს პირველ გაკვეთილზე ამ პროგრამას, აჩვენებს შესრულებულ ნამუშევრებს, 3D მოდელებს აჩვენებს რა იმ უკვე საბოლოო პროდუქტებს, რომლებიც შექმნილია Paint 3D-ში. და ესაუბრება პროგრამის შესაძლებლობებზე. შემდეგ უკვე უჩვენებს როგორ გაუშვან პროგრამა და როგორ ჩაამაგრონ ამოცანათა პანელში, საკუთარ ბუქში, შემდეგში უნდა ჩაამაგრონ, როგორ ხდება ჩამაგრება ამოცანათა პანელში, რადგან შემდეგში ადვილად შეძლონ გახსნა და გამოყენება. შემდეგ უკვე ასწავლის როგორ ხდება ფუნჯის გამოყენება, ფერის შეცვლა და აი მარტივი ინსტრუმენტების გამოყენებას. აჩვენებს მოსწავლეებს როგორ ხდება ნახატის შენახვა სურათის ფორმატში. პირველი ნაბიჯის ფარგლებში შუალედური დავალება გახლავთ შემდეგი. მოსწავლეებმა უნდა გახსნან პროგრამა Paint 3D, ჩამაგრონ საკუთარ ბუკებში ამოცანთა პანელში და მოსინჯონ ფუნჯების შესაძლებლობები. შეუცვალონ ფუნჯის ფერი, მიიღონ ახალი ფერები, ჩამატონ ფერთა პალიტრაში ეს ახალი ფერები, ზომები შეცვალონ ან გამჭვირვალება შეუცვალონ ფუნჯს, გამოიყენონ საშლელი და მოქმედების უკან დაბრუნების ღილაკები. პირველი ნაბიჯის ფარგლებში არსებული საკვანძო შეკითხვები: როგორ ხდება ფაილის შენახვა, რამდენად საინტერესოა პროგრამა Paint 3D, როგორ ფიქრობ, რისი შექმნის შესაძლებლობა აქვს ამ პროგრამას. მეორე ნაბიჯი: მეორე ნაბიჯის ფარგლებში
მასწავლებელი უკარიჩოს ახალ ფურცელს და აჩვენებს თუ როგორ უნდა შექმნან ნახატი წყალქვეშა სამყარო. ოღონ მხოლოდ ფუნჯების გამოყენებით ჯერ არ ვიყენებთ სხვა ინსტრუმენტებს. კიდევ ერთხელ მახვილებს მასწავლებელი ყურადღებას როგორ ხდება ნახატის შენახვა და როგორ შეინახონ ეს ნახატი საკუთარი ნამუშევრების საქაღალდის ქვესაქაღალდაში სახელწოდებით Paint 3D-ს ნამუშევრები და დაარქვან შესაბამისი სახელი. აუცილებლად ყურადღებას ამახვილებთ ხოლმე შენახვის ფორმაზე და ასევე სად უნდა შეინახონ ნახატი, როგორ დაარქვან მას სახელი, რომ შემდეგში გავუადვილდეთ მისი მოძებნა. მეორე ნაბიჯის ფარგლებში შუალედური დავალება მასწავლებელი მოსწავლეებს აძლევს დავალებას ფუნჯების დახმარებით დახატონ წყალქვეშა სამყარო და საკვანძო შეკითხვები, რამდენად მარტივი იყო შენთვის პროგრამასთან მუშაობა, რამდენად მნიშვნელოვანია ფაილის შენახვისას კონკრეტული საქაღალდის და სახელის შერჩევა. ეს გახლავთ ფოტომასალა მეორე ნაბიჯის ფარგლებში მუშაობის ამსახველი. Да, я сейчас ერთ-ერთი მოსწავლის ნამუშევარიც. აი, ეს გვაქვს ნამუშევრები, რაც მეოთხე კლასამდე მოსწავლებმა შეასრულეს. შემდეგი ნაბიჯი. უკვე გადავდივართ 2D ფიგურების გამოყენებაზე. მასწავლებელი აჩვენებს მოსწავლეებს აი ესეთ ნახატს, რომელიც შესრულებულია 2D ფიგურებით და ეკითხება თუ რომელი ფიგურებია გამოყენებული ამ ნამუშევრის შესაქმნელად. სწავლს მოსწავლეებს აერჩიონ ახალი ფურცელი და მოძებნონ 2D ფიგურებში ეკრანზე გამოსახულ ნამუშევარში გამოყენებული ფიგურები, ანუ საკუთარ ბუკებში მოძებნონ აი ესეთი ფიგურები. შემდეგ აჩვენებს ორ სურათს და სთხოვს, რომ შეასრულონ ერთ-ერთი მათგანი, გამოიყენონ 2D ფიგურები. ნაბიჯის ფარგლებში არსებული საკვანძო შეკითხვები მუშაობის პროცესში რა გაგიჭირდა, რა დაგეხმარა სამუშაოს შესრულებაში ყველაზე მეტად. აი ეს არის მოსწავლეების ნამუშევრები და მუშაობის პროცესი. და გადავდივართ მეოთხე ნაბიჯზე. მეოთხე ნაბიჯის დასახელება უკვე 3D ფიგურების გამოყენებით მუშაობა, ნამუშევრის შექმნა. მასწავლებელი აჩვენებს მოსწავლეებს, როგორ ხდება 3D ფიგურების ჩასმა, ფერის, ზომის, სივრცეში მდებარეობის შეცვლა, ამას დიდ ყურადღებას ვაქცევთ, რა თქმა უნდა, ფიგურის შემობრუნება სხვადასხვა მიმართულებით, ფიგურების ურთიერთ განლაგება. მასწავლებელი აჩვენებს, როგორ უნდა შეცვალონ ფონის, კანვას ზომები, ჩასვან რაიმე სურათი, ან საერთოდ წაშალონ და ცვლის ეფექტებს ფერების და გადათების კუთხის მიხედვით. დავალება, შუალედური დავალება ასეთია. 3D ფიგურების დახმარებით შექმნან სახლი, გააფორმოს სტიკერებით ან კატა, ძაღლი და ადამიანის მოდელები, რომელიც შესაძლებლობასაც აძლევს ეს პროგრამა. მოდელები გააფორმოს სტიკერებით, დაუხატონ სახე ან გააფორმონ ტანსაცმელი. ძალიან მოსწონთ ეს დავალება, რა თქმა უნდა, აქტიურობენ ხოლმე და უკვე ნახეთ შეინახონ ნამუშევარი 3D მოდელის ფორმატში. ისევ საკუთარ ნამუშევრების საქაღალდაში შესაბამის ადგილას და იცვლება ფორმატი, აღარ გვაქვს სურათის ფორმატი, უკვე 3D ფორმატში გადავდივართ. ნაბიჯის ფარგლებში არსებული საკვანძო შეკითხვები, სტიკერებით გაფორმება და გეხმარა სასურველი საბოლოო შედეგის მიღებაში. რამდენად საინტერესო იყო 3D მოდელის სახით შენახული კომპოზიციის ნახვა. აი აქ წარმოდგენილი მაქვს ერთ-ერთი ნამუშევარი, ერთ-ერთი მოსწავლის ერთ-ერთი ნამუშევარი უკვე 3D მოდელების. მეხუთე ნაბიჯი. Paint 3D-ში კომპოზიციების შექმნა 3D ლაიბრერის გამოყენებით. აქ უკვე გადავდივართ 3D ლაიბრერიზე. აჩვენებს მასწავლებელი მოსწავლეებს, როგორ ხდება ობიექტების ჩასმა, ზომის შეცვლა, სივრცეში მდებარეობის შეცვლა და როგორ უნდა ჩასვან ტექსტი კომპოზიციაში. ობიექტების მოძებნისთვის, 3D ლაიბრერიში ობიექტების მოძებნისთვის აუცილებლად მოსწავლეებს ჭირდებათ ინგლისური სიტყვების გამოყენება. და ამისათვის უნდა შევახსენოთ Google თარჯიმანის გამოყენება, როგორ თუ რაიმე სიტყვა დაინტერესებთ და არიციან მისი ინგლისური თარგმანი, გამოიყენონ Google თარჯიმანი. ნაბიჯის შუალედური დავალება გახლავთ შემდეგი.
სამდე ლაიბრერის გამოყენებით შექმნა დღეს დიორამა, დაამატონ ხეები, ცხოველები, მცენარეები და სხვა ობიექტები, შეინახონ სამდე მოდელის ან უკვე ვიდეოს ფორმატში. ესე იგი შესაძლებლობას გვაძლევს ფოტოს, შემდეგ სამდე მოდელის ან ვიდეოს ფორმატში შენახვის. აი ეს პროგრამა და შეისწავლონ ეს ახალი შესაძლებლობაც, ნამუშევარი გადმოგზავნონ Teams-ში დავალებების შესაბამის ადგილას. მეხუთე ნაბიჯის, საბოლოო ნაბიჯის ფარგლებში არსებული საკვანძო შეკითხვები, როგორ და რომელი ინსტრუმენტები გამოიყენა დავალების შესრულებისას, როგორ გამოიყენებ ამ გაკვეთილით მიღებულ ცოდნას, რა გაიგე ახალი კომპიუტერის და პროგრამის მართვის შესახებ. და საბოლოო ნაბიჯი, უბრალოდ აი ეს არის საბოლოო ნაბიჯი, უკვე დავალკომპლექსური დავალების წარდგენა, პრეზენტაცია. აი ეს არის მუშაობის პროცესი, მუშაობენ უკვე დიორამებზე. ეს არის ბავშვების შესრულებული ნამუშევრები. ესეთი დღის დიორამები გამოუვიდათ. არ ვიცი ვიდეოს გახსნის თუ არა. ვიდეოს სახით არის აქ წარმოდგენილი, თუმცა რა თქმა უნდა მაქვს მეც შენახული ნამუშევრები. ესეც ვიდეოს სახით არის, არ ვიცი ხსნის. კომპლექსური დავალების მატრიცა. მატრიცის ბმული მაქვს მითითებული და ძალიან დიდი მადლობა.